დასაქმების მინისტრის ბიზნეს ინტერესების სააგენტო ინფოცხრის ინფორმაციით, ჭიათურის სოფლებში წაბლის ხეების მასიურად გაჩეხვის ლიცენზია კომპანია Wood Exports აქვს, რომლის 70%-იანი წილის ფლობელი ამჟამინდელი დასაქმების მინისტრი პაატა ტრაპაიძეა, ხოლო 30%-ში ჭიათურაში მცხოვრები მალხაზ მასხარაშვილი ფლობს. კომპანიამ ლიცენზია 2011 წლის დეკემბერში მიიღო. Wood Exports-თან დაკავშირებით ინფოცხრა შეეცა და პაატა ტრაპაიძეს გასაუბრებოდა, თუმცა დასაქმების სამინისტროს პრესამსახურის უფროსმა ნინო მამალაძემ სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ გადატვირთული გრაფიკის გამო მინისტრი კომენტარის გაკეთებას ვერ ახერხებს. სააგენტო წერს, რომ ჭიათურაში წაბლის ხეების გაჩეხვა დღემდე გრძელდება. ეხლა ეს თემა რაზეც გვინდა ჩვენ რო ჩავწეროთ, იცის ბატონმა პაატა? ის ჯერეთ იყო წარმატებული ბიზნესმენი, იმას ახლა ხალხი დასაქმებული 700-800 კაცამ დასაქმებული. ამიტომ იმას მაგითა დასაქმებული ხალხი რო აქ რა თქმა უნდა წარმატებული ადამიანია და წილები და რაღაც აქ მაგას ბატო ამას ხარ ხეთქეში. ყარში და აქ წილები როგორც ამბობთ ხო? ანუ დასაქმებული. ყარში არ ვიცი, მაგრამ მაგას წილები ჩვენო დამეხმარა მაგ და იმას რა თქმა უნდა ჩადო ამ საქმეში თანხა მაგაზე, იმიტომ რომ გაგვიჩნდებოდა რა თქმა უნდა ახლა ხეთქეს აღება ჩვენო დაგეხმარა მაგ მაგაზე. საქართველოში ყველაზე დიდი ბიზნესია ხელისუფლებაში ყოფნა და ბუნებრივია ადამიანები, როგორც ჩვენ პრაქტიკა გვიჩვენებს, თუნდაც ბოლო წლებისა, თუ კიდევ ადრეული წლებისა, ყოველთვის საკუთარ ბიზნესებს ლობირებდნენ. იმიტომ არის ეს ქვეყანა ასე მძიმე მდგომარეობაში, როდესაც არ არსებობს კონკურენცია, არ არსებობს თავისუფალი მეწარმეობა, კანონის ფარგლებში მოქმედ საქართველოს მოქალაქეს უზარმაზარი შეზღუდვები აქვს, დღეს ხელგაშლილი და კარგად მცხოვრები მხოლოდ ეს ვიწრო წრე, რომელიც იმ კორპორაციის შემადგენლობაშია, რომელიც საქართველოს ფლობს.